სამშობლოში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმიდესი ილია მეორე დაბრუნდა. ადგილზე თბილისის საერთაშორისო აეროპორტთან შეკრებილი არიან პატრიარქის დასახვედრად მრევლი, ასევე სასულიერო პირები. უწმიდესი საქართველოში გერმანიაში ჩატარებული ოპერაციის შემდეგ დაბრუნდა, ექიმები მის ჯანმრთელობის მდგომარეობას დადებითად აფასებენ და პოსტოპერაციულ რეაბილიტაციას ილია მეორე უკვე საქართველოში გააგრძელებს. თქვენ ახლა კადრში ხედავთ ესკორტს, რომელიც გამოვიდა აეროპორტის ტერიტორიიდან და სავარაუდოდ აი ამ ავტომობილში იმყოფება სამშობლოში დაბრუნებული უწმიდესი და უნეტარესი ილია მეორე. საავტომობილო კორტეჟი გაჩერდა იმ ადგილას, სადაც უწმიდესის დასახვედრად შეკრებილი არის მრევლი და სასულიერო პირები. კარები იღება და სავარაუდოდ უწმიდესმა შესაძლოა მრევლი დალოცოს. თქვენ ახლა კადრში ხედავთ გერმანიიდან ოპერაციის შემდეგ დაბრუნებულ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, რომელიც აეროპორტში მის დასახვედრად შეკრებილ მრევლს ხვდება. შეგახსენებთ ბერლინის ბუხკლინიკაში უწმიდესა და უნეტარეს რამდენიმე დღის წინ ნაღლის ლაპარასკოპიული ოპერაცია ჩაუტარდა. პარალელურად კი საქართველოში ცნობილი გახდა სკანდალური გამოძიების შესახებ. პროკურატურამ დეკანოზე გიორგი მამალაძე მკვლელობის მომზადების ბრალდებით დააკავა. სწორედ სამშობლოში უწმიდესის დაბრუნების შემდეგ ელოდება საზოგადოება საპატრიარქოს ოფიციალურ განცხადებას საქმესთან დაკავშირებით. ასევე ვრცელდება ინფორმაცია, რომ საქმის გარკვეული მასალების შესაძლოა სწორედ უწმიდესის დაბრუნების შემდეგ გახდეს საჯარო. სულ რამდენიმე წუთის წინ დაეშვა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში თვითმფრინავი, რომელმაც პირდაპირი რეისით ბერლინიდან თბილისში საქართველოს პატრიარქი ჩამოაბრძანა. უწმიდესი ამ წუთებში თბილისის საერთაშორისო აეროპორტთან შეკრებილ მრევლს ხვდება. თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში ხედავთ ვიდეო მასალას, რომელსაც ჩვენ თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან ვიღებთ. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე სამშობლოში დაბრუნდა. მას გერმანიაში ლაპარასკოპიული მეთოდით ნაღლის ქირურგიული ოპერაცია ჩაუტარდა. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში უწმიდესმა შეკრებილი მრევლი დალოცა. აეროპორტიდან სავარაუდოდ ილია მეორე სამების საკათედრო ტაძარში ან საქართველოს საპატრიარქოში გაემგზავრება. კათოლიკოს პატრიარქის ავტომობილი თბილისის საერთაშორისო აეროპორტის მიმდებარე ტერიტორიას სტოპებს. ეს იყო პირდაპირი ჩართვა თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან. შეგახსენებთ, სადაც რამდენიმე წუთის წინ გერმანიაში ჩატარებული ოპერაციის შემდეგ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე დაბრუნდა.